გაიცანით თუ არა ცვლილებებს ცენტრში და მოკლედ სიახლეებზე ყველაფერი გვაინტერესებს. Ძალიან დიდი მადლობა, მოგისალმებით პირველ რიგში ორგანიზატორებს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მოწვევისთვის, მომეცა შესაძლებლობა თქვენთან ერთად ვისაუბრო იმაზე, რა არის დაგეგმილი საგამოცდო სისტემის თვალსაზრისით და რა ცვლილებებს ველით ჩვენი მოსწავლეები, აბიტურიენტები, მშობლები და მასწავლებლები. Მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს თემა ნამდვილად ძალიან აქტუალურია და ნამდვილად მოხარული იქნება ყველა კითხვაზე დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ, უნებლიე შეძლების დაგვარად და მე ფიქრობ, რომ ამას მოვახერხებ. Თქვენ იცით, რომ მოდით ჯერ გამოსაშვებ გამოცდებზე ვისაუბროთ. Ეს არის ის თემა, რომელიც ასე ვთქვათ, საჭიროებს დეტალურად საუბარს და დეტალურ ინფორმაციის მიწოდებას ჩვენი მოსწავლეებისთვის. იმდენად რამდენადაც ცვლილებები, ძირითადი ცვლილებები სწორედ აი ამ სისტემას შეეხო. Ზოგადი ინფორმაცია ალბათ თქვენ ყველას გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ წელს, უფრო სწორედ 2013 წელს სკოლები იღებენ სრულ პასუხისგებლობას იმასთან დაკავშირებით, როგორ ჩაატარებენ გამოცდას, უფრო სწორედ გამოცდებს რა სავალდებულო საგანში, ის რაც იყო გამოცხადებული. Სრულ პასუხისგებლობას იღებენ ფორმატზე გამოცდის და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას იღებენ იმასთან დაკავშირებით, ეკუთვნის თუ არა კონკრეტულ მოსწავლეს სრული საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატი. Და აბიტურიენტები, შემდეგ ის მოსწავლეები, რომლებიც აპირებენ სწავლის გაგრძელებას უმაღლეს სასწავლებელში, ივლისის თვეში ჩააბარებენ ერთიან ეროვნულ გამოცდებს. Მაგრამ მე უბრალოდ მინდა მოკლე ისტორია მოგიყვეთ, რატომ გადაწყდა 2013 წელს ამგვარად ჩაგვეტარებინა გამოსაშვები გამოცდები და მაქსიმალურად ჩაგვერთო სკოლები და გაგვენაწილებინა მათთან ერთად პასუხისგებლობა. Მოკლე ისტორია კი გახლავთ ასეთი. 2011 წელს პირველად გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ჩაატარა გამოსაშვები გამოცდები კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტირების სახით. Პირდაპირ გეტყვით, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი იყო კატეგორიული წინააღმდეგი იმისა, რომ 2011 წელს გამოსაშვები გამოცდები ჩატარებულიყო. ჩვენ ვითხოვდით, ქონოდა პილოტირების წელიწადი და ეს მნიშვნელოვანი იყო არა მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენი ორგანიზაციისთვის, არამედ იმ მოსწავლეებისთვის, რომელთაც გამოუცხადეს ცოტა ხნით ადრე, რომ ექნებათ გამოსაშვები გამოცდები ჩასაბარებელი. Და ალბათ ყველას გახსოვთ, გარკვეული უკმაყოფილება იყო მოსწავლეებში იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი სრულიად მოუმზადებლები ხდებოდნენ ამ ახალ სისტემას. ჩვენთვის კი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთი წელიწადი, დამატებით ერთი წელიწადი, იმიტომ რომ ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ ძალიან კომპლექსური, მოდით ესე ვთქვათ, და რთული სისტემა შემოგვეყო რიგი მიზეზების გამო და ამაზე შემიძლია დეტალურად ვისაუბრო, რატომ გულისხმობ კომპიუტერზე ადაპტირებულ ტესტირებას, ურთულეს ალგორითმს, რომელიც ახორციელებს მთელი ამ პროცესის წარმართვას და რომელიც საბოლოო ჯამში შეიქმნა ჩვენთან გამოცდების ეროვნულ ცენტრში. გავიზიარეთ, რა თქმა უნდა, დასავლეთის გამოცდილება, თუმცა ის ალგორითმი და ის კომპიუტერული პროგრამა, რომელიც ჩვენ დავნერგეთ 2011 წელს, შექმნილიყო გამოცდების ეროვნულ ცენტრში. პირდაპირ გეტყვით, რომ 2011 წელი ჩვენთვის, ჩვენი ორგანიზაციისთვის, მაინც პილოტირების წელიწადი იყო. მოვახერხეთ შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დაბალი ყოფილიყო ბარიერი იმისთვის, რომ მოსწავლეები უბრალოდ არ დაჩაგრულიყვნენ და მოეხერხებინათ, ასე ვთქვათ, ადაპტაცია ახალ პირობებთან. Და უფრო მეტიც, 2012 წელსაც ჩავატარეთ ანალოგიური სისტემით, კიდე უფრო დაიხვეწა, ასე ვთქვათ, ეს სისტემა. მაგრამ 2012 წელიც არ იყო სრულყოფილი. მე გულისხმობ იმას, რომ იმისთვის, რომ ასეთი ფართო მასშტაბით დაინერგოს ესეთი რთული სისტემა, ამისთვის ნამდვილად არ არის საკმარისი 1-2 წელიწადი, მინიმუმ 4-5 წელიწადი მაინც საჭიროა იმისათვის, რომ სრულყოფილი დავალებათა ბანკი შეიქმნას და შემდეგ უკვე მოახერხოს ალგორითმა სრულყოფილად მუშაობა ამ დავალებათა ბანკზე. Ასე რომ მივაღწიეთ ნამდვილად ძალიან დიდ წარმატებას. Მე აქ მიღწევებს არ გულისხმობ მოსწავლეების მიღწევებს. Ეს ჩვენთვის მართლაც ძალიან დიდი წარმატება იყო, პირდაპირ გეტყვით, რომ მოვახერხეთ ეს ალგორითმი აგვემუშავებინა. Კიდე უფრო დაგვეხვეწა 2012 წელს და აი ამ ჩვენმა ინიციატივამ საოცარი ყურადღება მიიპყრო დასავლეთის საგანმანათლებლო სივრცეში ექსპერტების და ივნისში, 2012 წლის ივნისში დაგეგმილი იყო საერთაშორისო კონფერენცია
8-9 ივნის, სადაც მართლაც ძალიან მაღალი კლასის ექსპერტები ჩამოდიოდნენ და საოცრად დაინტერესებდათ ის თუ როგორ მოხდა ესეთი ფართო მასშტაბით კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტირების გამოყენება და თემა სწორედ ეს გახლდათ კონფერენციის თემა. Სამწუხაროდ ეს კონფერენცია არ ჩატარდა რიგი მიზეზების გამო. Წელს როდესაც ასე ვთქვათ ჩვენ ჩემი კოლეგები და მე დავბრუნდით გამოცდების ეროვნულ ცენტრში, ბუნებრივია სამინისტროში გადაბარების დროს მოვისმინეთ პრეზენტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებდნენ 2013 წელს გამოსაშვები გამოცდების სახით. Ну, ალბათ თქვენც იცით და მეც რა თქმა უნდა ტელევიზიით მქონდა გაგებული იმის შესახებ, რომ ფაქტიურად ერთიან ეროვნულ გამოცდებზე უარი იყო ნათქვამი და მთელი ეს სისტემა შეიცვალა ეგრეთ წოდებული 8+1 სისტემით. Ეს გულისხმობდა იმას, რომ სკოლებში უნდა ჩატარებულიყო გამოცდები ამ 8 საგანში და დამატებით ის მოსწავლეები, რომლებიც აპირებდნენ სწავლის გაგრძელებას უმაღლეს სასწავლებლებში, ჩაბარებდნენ ზოგადი უნარების ტესტს. Მე პირდაპირ გეტყვით ასეთი ფორმატის ადრეც ვიყავი წინააღმდეგი, იმიტომ რომ საუბარი დაიწყო გაცილებით ადრე, ვიდრე დაუშვათ ჩვენ დავტოვებდით გამოცდების ეროვნულ ცენტრს. ეს გახდა 2012 წლის თებერვალი, როდესაც მაშინდელმა განათლების მინისტრმა შეკრიბა საბჭო, საკონსულტაციო საბჭო, სადაც შედიოდა რამდენიმე რექტორი უმაღლესი სასწავლებლის, რამდენიმე სკოლის დირექტორი, ნუ ერთ-ერთი წევრი გახდით მეც. Ეს საბჭო შეიკრიბა მართალი გითხრათ ესეთი ინიციატივით, რომ მოემზადებინათ სტრატეგიული გეგმა ხუთწლიანი განათლების სისტემის განვითარების. თუმცა ამ საბჭოზე აღმოჩნდა, რომ ერთადერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი თემა გახდათ ის, თუ როგორ უნდა მოხდეს საგამოცდო სისტემის რეფორმირება და ბუნებრივი არავინ წინააღმდეგი რეფორმირებისა არ არის. Машин იყო პირველად ნათქვამი, რომ მოდით ესე გავაკეთოთ 8 საგანი ჩააბარონ სკოლაში მოსწავლემა ისევე როგორც აბარებდნენ, მაშინ მინისტრმა განაცხადა კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტირებით და ერთი გამოცდა დაუმატოთ უნარები. Машин მე რა თქმა უნდა ვიყავი წინააღმდეგი, ოღონდ წინააღმდეგი გამოცდების რაოდენობის არა, არანაირი პრობლემა მე გამოცდების რაოდენობის შემცირებასთან არ მაქვს, იმიტომ რომ 2013 წლამდე საერთოდ 4 გამოცდას აბარებდნენ ჩვენი ახალგაზრდები და მე არანაირ პრობლემას არ ვხედავდი და არც გამოსაშვები გამოცდების ესეთ ფორმით შემოტანა არ იყო ჩემი იდეა. Მაგრამ მე ვიყავი წინააღმდეგი ნამდვილად ფორმატის და ვამბობდი და ხას უსვამდი ყოველთვის, რომ ისეთი ფორმატით, როგორიც ტარდება გამოსაშვები გამოცდები, არ შეიძლება უმაღლეს სასწავლებელში აბიტურიენტების შერჩევა. Უმაღლეს სასწავლებლებისთვის აბიტურიენტების შერჩევა იმდენად რამდენადაც ასეთი ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას, ეს აფასებს მართლა ძალიან მინიმალურ სტანდარტს და არ გვაძლევს საშუალებას ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი სააზროვნო პროცესები შევაფასოთ. ისეთი როგორიც არის მაგალითად წერითი მეტყველება, როგორიც არის დაუშვათ ლოგიკური მჟელობა, თუნდაც მათემატიკური მჟელობა და აქ არ არის მარტო საუბარი, მაგალითად ქართულ ენასა და ლიტერატურაში აუცილებელია და საჭიროა მოსწავლემ, თუ მას ვაფასებთ და ვირჩევთ უმაღლეს სასწავლებლისთვის, საკუთარი ხელით დაწეროს ერთი წინადადება მაინც და არა მხოლოდ შემოსახაზი დავალებებით შემოვიფარგლოთ. აი ეს იყო ჩემი ძირითადი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რაც შემდეგ უკვე პიროვნულ შეუთავსებლობად გაფორმდა მინისტრთან და საბოლოო ჯამში გადაწყვიტეს ეგრეთ წოდებული 8+1. მაგრამ როდესაც პრეზენტაციას ვესწრებოდით მე და ბატონი გიორგი მარგველაშვილი, და მივფიქრობ, რომ მართლა ძალიან ეფექტური სისტემა, იმიტომ რომ ეს სისტემა გაძლევთ შესაძლებლობას მაქსიმალური სიზუსტით შეაფასოთ კონკრეტული მოსწავლის შესაძლებლობა და რა თქმა უნდა მე პირადად და ჩემი კოლეგები არავითარ შემთხვევაში არ ვიტყოდით უარს აი ამ სისტემის დანერგვაზე, რომლის დანერგვა დაიწყო 2011 წელს, მოდით ესე ვთქვათ, და ბუნებრივია მას კიდე უფრო მეტად დახვეწა ჭირდება. ასე რომ ილუზია იმის შესახებ, რომ ეგრეთ წოდებული კატის და ბევრ საუბრობენ ამაზე, კატის სისტემით ჩატარდება ეს გამოცდები, ეს სიმართლეს არ შეესაბამება, ისე ვიმეორებ, ეს არის ჩვეულებრივი, იყო უფრო სწორად ჩვეულებრივი ტესტი, ოღონდ ეს ტესტური დავალებები მისდიოდა მოსწავლეს კომპიუტერის მეშვეობით.
Nu, radganat, cerit metcolebaze, ძალიან აქტიურად იყო საუბარი, ქართულ ენასა და ლიტერატურაში დამატებული იყო ცერითი ნაწილი, რაც კიდე მე ჩემი აზრით კიდე უფრო ართულებდა ჩვენი მოსწავლეების ცხოვრებას, იმიტომ რომ ჯერ კომპიუტერზე უნდა ეპასუხა ტესტური დავალებებისთვის, შემდეგ უკვე ცერითი დავალება უნდა შეესრულებინა. Da, წერითი დავალება ბიზ დამატებას აპირებდნენ ასევე უცხო ენაში. Რაც შეეხება სხვა საგნებს, ანალოგიური სისტემით, ანუ მხოლოდ და მხოლოდ დახურულ ბოლოიანი კითხვებით ხდებოდა მოსწავლეების შეფასება, რასაც ვიმეორებ, უბრალოდ რის გამოყენებაც უბრალოდ ნამდვილად ძალიან რბილად რო ვთქვათ, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, როდესაც საუბარია აბიტურიენტების შერჩევაზე უმაღლესი სასწავლებლებისთვის. Და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მინდა გითხრათ, ეს ტესტოლოგიაში ნამდვილად ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, ბაზისური ცნება არსებობს ორი ტიპის, ძირითადად ორი ტიპის გამოცდა, ეს გახლავთ სასერტიფიკაციო ტიპის, რომლის მიზანიც არის მოსწავლის იქნება თუ აპლიკანტის ცოდნის თუ უნარების შედარება კონკრეტულ სტანდარტთან. Ანუ საუბარი იმაზე თუ არის რაიმე სტანდარტი, რის მიხედვითაც და კრიტერიუმები, რის მიხედვითაც უნდა შეაფასო მოსწავლის იქნება თუ სხვა აპლიკანტის ცოდნა და უნარები. Am შემთხვევაში აპლიკანტის ცოდნის და უნარების შედარება ხდება ამ კონკრეტულ სტანდარტთან და დგება რა თქმა უნდა ბარიერი, რომელიც უნდა გადალახოს ამ შემთხვევაში აპლიკანტმა. Და აქ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი ნაბიჯით გადალახავს ამ ბარიერს, მთავარია გადალახოს ბარიერი. Სხვა არის სასელექციო ტიპის ტესტი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ერთიანი ეროვნული გამოცდების სახით და კონკურსია ჩვეულებრივი აბიტურიენტების უმაღლეს სასწავლებელში ჩასარიცხად. Აქ საუბარია იმაზე, რომ მოსწავლეები, უბრალოდ აბიტურიენტები უკვე ერთმანეთს ეჯიბრებიან და რადგანაც ვამბობთ, რომ საუკეთესო აბიტურიენტი უნდა შეირჩეს უმაღლეს სასწავლებელში, სწორედ ეს იგულისხმება. Ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში აბიტურიენტები, კონკურენტები ერთმანეთის და თუ ვინმე გამოავლინა ჩემზე უკეთესი ცოდნა და უნარები, პირველ რიგში ჩაირიცხება ის. Ასე რომ სასერტიფიკაციო ტიპის და სასელექციო ტიპის ტესტების ერთმანეთში აღრევა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული ინსტრუმენტი, ტესტი, ემსახურება რადიკალურად განსხვავებულ ორ მიზანს და ბუნებრივია ვერც ერთ მიზანს ვეღარ ემსახურება საბოლოო ჯამში. Ეს იყო ერთ-ერთი არგუმენტი ასევე სასერტიფიკაციო ტესტის გამოყენება სასელექციო მიზნებისთვის და ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში ძალიან ბევრი უნდა გვეფიქრა იმასთან დაკავშირებით, ბევრი და სერიოზულად უნდა გვეფიქრა იმასთან დაკავშირებით, როგორი შეიძლება იყოს გარდამავალი წელიწადი. Ეს წელიწადი გამოვიყენოთ ეფექტურად, როგორც გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების კუთხით, რომ მაქსიმალურად კარგად მოემზადონ და აღადგინონ კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტირება და არ დავივიწყოთ ის, რაც გავაკეთეთ ორი წლის განმავლობაში. Და მეორეს მხრივ, დიდი სურპრიზები არ მოუწყოთ ჩვენს მე-12 კლასელ მოსწავლეებს, არ გაურთულოთ ცხოვრება და დაუშვათ ის, რაზეც იყო საუბარი, რომ ერთ პერიოდში აბარებს მოსწავლე 8 საგანს სკოლაში და შემდეგ 4 საგანს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, ამას რა თქმა უნდა მეცვეთ ახმები და ბუნებრივია ფორმა უნდა მოიძებნოს ისეთი, რომ ასე გართულებული არ ქონდეს ეს პერიოდი, 12 გამოცდა არ ქონდეს ერთდროულად ჩასაბარებელი მოსწავლეს. აქედან გამომდინარე, არსებული სასწავლო გეგმით მოსწავლეები 4 ძალიან მნიშვნელოვან საგნის სწავლას ასრულებენ მე-11 კლასში. ეს გახლავთ: ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია და გეოგრაფია. ასე რომ ალბათ სრულიად ლოგიკური იქნებოდა მოსწავლემ გამოცდა ჩააბაროს საგანში იმ დროს, იმ სასწავლო წლის ბოლოს, როდესაც ასრულებს ამ კონკრეტული საგნის სწავლას. ასე რომ შემდგომში, 2013 წლის შემდეგ, 4 გამოცდას ჩააბარებენ მე-11 კლასელები, მაშინ როცა ასრულებენ ისინი აი ამ საგნების სწავლას, 4 გამოცდას ჩააბარებენ შემდგომ, უკვე მე-12 კლასის ბოლოს, ეს გახლავთ ქართული ენა და ლიტერატურა, ისტორია, მათემატიკა და უცხო ენა. Და ბუნებრივია ეს იქნება მათთვის, ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო მარტივი პროცესი, ვიდრე დაუშვათ ეს იყო 2011-12 წლებში. Და დამატებით იქნება კითხვა ალბათ ამასთან დაკავშირებითაც და პირდაპირ ვიტყვი, როდესაც მე-12 კლასელი აბარებს ქართულ ენასა და ლიტერატურას და უცხო ენას მაგალითად, რომელიც სავალდებულო ერთიან ეროვნულ გამოცდებზე მოგეხსენებათ, რა საჭიროა მოსწავლემ ორი გამოცდა, უფრო სწორედ ორჯერ ჩააბაროს ერთი და იგივე საგანი. Ну, გარდა იმისა, რომ პირველი გამოცდა, ისე ვიმეორებ, სასერტიფიკაციო ტიპის არის და სხვა მიზანს ემსახურება ეროვნულ გამოცდებზე. ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდა სავალდებულო სხვა მიზანს ემსახურება.
tu abiturienti apirebs umaghles sastavlebshi stavlis gagdzelebas, albat isedats emzadeba kartulienis da literaturis da utsxoenis chasabareblad, imitore savaldebulo gamitsdebi gakhvalt da mistvis erdgvari repetitsia ikneba, sore damori sagmis chabareba skolashi da me mgonia rom es aranaer sirtules matvis ar tsarmoadgens. Ai ეს არის ძალიან მოკლედ იმასთან დაკავშირებით, რატომ იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ 2012, უფრო სწორედ 13 წელს, 13 წლის სასწავლო წლის ბოლოს, სკოლებმა აიღონ პასუხისგებლობა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეაფასონ კონკრეტულ საგანში მათი მოსწავლე. Me minda xazi gausua ertgare ma basamastan dakavshire bitats, me zalien kargad mesmis, rom chven kveqana sheileba kidev ditkhans dachirdes centralizebuli sakhit sagamotsto sistema, ikneba es gamosashvebi tu ikneba es misaghebi, tumtsa chven namdulat qvelapers vaketebt imisatvis, rom tu raime tsvrileba igegmeba saganmanatlebo sistemashi, chveni sagamotsto sistema ikneba es ertiani eronul gamotsdebi tu gamosashvebi gamotsdebi, maksimalurad efekturad moergos am sistemebs, da amistvis qoveltvis mzadvart. Da, amasat, ratkma unde vați nobirept rom, saciru, ai misat vizrom obiectul, roba samartlianu, ba David Suata, saciru ar se boldez organizația, romel sa amaze pascuz gebluba sa ai repsta, ehla drez da hval, albat, ese pida pida, tliana dvervent obit scolebs. Magram, da merți monet, tu scolam ar gait nobira isrom, mas zalian mnișnelovani bergete ucira v schelși. Tu man ar gait snobiera, pedagog ma ar gait snobiera, isrom, maze uketesat, obiectura bazela, saubarita, am pirobepsit, obiectura da pasevs, maze uketesat, sakutar musaules, verceti organizacija, da verceti profesionali, da idealura, ček mili testi, ver, šia pasevs, da tu, akedan ar david, spet, irta tanam šomloba, skoleptan, pedagogeptan, da irta dar mi vakciet, mizansrom, skolam, da ibrunos tavisi, ziritadi funkcija, da. Și asulos, și valdebule, bebirața, kagebule, sahamciplos, mier, kibaton, ramdeni, meceli, ikneba, iar sebe, gamut stebi, eronul centri, čatareb, centralizebul, gamut stebi, amkuthi, da ehmareba, sahamciplos, da skolepsrom, daicuas obiectul, roba, da samartlianoba, magram, damerc monet, ubralod, ase, cinvirtzawalt, da, zalien mișnolovania, skoleps, gaucinot, imis, ganstarom, mat, zalien mișnolovani, funcții, șesuleba. Evaluat da am funcții și asupra băși bune privire, ci un autism zadvik ne bit mat gurdit vihot da gavinatii lor trat cum unde pasul scăpă. Cartul ena da literatura sagan. Istoria, matematica, da utschoina. Ibaton. Umagleshi, musafodri gamut stebi, anu. Umagleshi, ertiani eronuli gamut stebi, ke iblishia, da isa iblishi chatar debat, ku enicit, rogorit esiti hoak, gamut schadebuli, o sami, savaldebulo sagani, uprosorit gamut stebi, ukacrat sagani unarebi arari, zogadi unarebi. Cartul ena da literatura romelic, zirita da. Enobrivi competenții șefasebaze orientirebuli, ez gahlot gamutsda sakhmtsipo enashi, modit ese vtkvat, imitom rom gamutsda tsalke gvak kartul literaturashi, is vins daushat humanitaruli mimartulebit apirebs stavlis gagdzelebas, da mesame savaldebulo gamutsda gahlavt ert-erti utsqo ena, ara savaldebulo inglisur. Ara. Ara, anu unarebi chatardeba iblisshi. Ara, momisminit ert-i tsamit. Metormete clasi, vințarian este musavlebi, modit matgasagonat, cu atât, levandelzev sau brut. Oriata sametitlis maiși, isini amtaureben scolas. Oriata sametitlis maiși, scolebi tava da pa sebe, n-am musavlebs imrva saganși. Da, igeben gadec cotilebas, e cotnis tuara, am concretul musavlebs atestati. Es musavlebi, romelebit, apireben savlis, gardzelebas, umagli sasavlebas, și ucă registrație, ekneba, gavli limitoresi, ekneba, savaraudo, teberuali, martistue, registrația soca gadien, aes abituriente, biucă, modian iblis și cventan, da, abareben, imaveți esitrați, esitați, hoți, inațile, și ertiani, erunul, gamustebi, ucă, gamustebi, umagli sasavlebas, și ceasarit, schat, es gahlaft, savaldebulu, gamustebi, gahlaft, zogadi unarebi, cartuliena da literatura, utschoena, da ert-erti sagani, rumilsat, am șemtroși, ucă umaglesi sagani, irčevs, da atschadepsina starom, čemtvis, es sagani, savaldebulo. Momaval cels? Momaval cels, zustad ert-erti clis șemdek.
Zustat de tici lichem de gratovam, bo de tici lichem de xavarodu. Ce nu cum zadvik ne bitrom. Aghvad ginotis sistema, computerze adaptire, buli testire ba. Oriatas tormetis listu. Ერთი წლის შემდეგ, ანუ 2013 წლის შემოდგომაზე ვსაუბრობთ. 2013 წლის შემოდგომა. Ჩვენ შეგვიძლია იმდროინდელ მე-12 კლასელებს. Ანუ ეს მოსწავლეები ახლა მე-11 კლასში არიან, ხო? ვინც 2013 წლის შემოდგომაზე იქნება მე-12-ში. Მათ უკვე დასრულებული ექნებათ აი ამ 4 საგნის სწავლა მე-11 კლასში და შემოდგომაზე მათ შეგვიძლია შევთავაზოთ, რომ ჩააბარონ აი ეს 4 საგანი. Chimia, fizica, biologia, da, geografia. Țina asta ce abarun, ez mat sașoale basadzele, tu, romelii me saganși, problema și ecna, da, barieri, vergata, la fel, mat ecne, bat, ce s-a zlebloba, mai și gai meuron, ez cam odsta. Visi ce s-a zlebloba, ca cam de are, cobun. Metert mete arabare, psas, metert mete clași vințaris, ai musaulebs, gai sat, oriata samit, ce mod gomaze, თავაზობთ აი ეს 4 გამოცდა ჩააბარონ, განთავისუფლდნენ აი ამ ნახევარი გამოცდებისგან და შემდეგ უკვე მაისში ჩააბარონ დანარჩენი 4. Რვა გამოცდის ჩატარება მოუწევს ოღონდ აქ საუბარია ფორმატზე. Ფორმატს ირჩევს თავად სკოლა. Რაოდენობა განსაზღვრულია სავალდებულო 8 საგანი არსებობს, ოღონდ ფორმატი ეს იქნება ზეპირი გამოცდა, წერითი გამოცდა, გასაუბრება, ჩათვლა, ნუ ტესტი იგულისხმება წერითი გამოცდა, ტესტია თხზულების დაწერაც მაგალითად ასე რომ. Ანუ ფორმატს ირჩევს სკოლა. Აქ მარტო უნარები არ ექნება ჩასაბარ, უნარები აღარ ექნება ჩასაბარებელი. უნარები ექნება იმ შემთხვევაში აბიტურიენტ ჩასაბარებელი, თუ უმაღლეს სასწავლებელში აპირებს სწავლის გაგრძელებას და ერთიან ეროვნულ გამოცდებზე გამოვა. მე-11 კლასელებს ორი მიზეზის გამო არ ვაბარებინებთ, მე მოგახსენეთ, რომ ჩვენ გარკვეული პერიოდი გვჭირდება, აღვადგინოთ დაუშვათ ის სისტემა. Da, მეთქვენ გეტყვით, არავის კითხვა არ დაუსვას სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით და მაშინ ამასაც ვიტყვი, აღდგენაში რას გულისხმობ, დავალებათა ბანკი თავიდან უნდა შევქნათ. Და რატომ უნდა შევქნათ დავალებათა ბანკი, ესეც მინდა აგიხსნათ. Ეს ცენტრი დამოუკიდებელი ცენტრი იყო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა იყო სამინისტროს ქოლგის ქვეშ, ოღონდ ეს ასე ვთქვათ განსაკუთრებულ პირობებში იყო ამ კონკრეტული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს ცენტრი ფლობდა კონფიდენციალურ მასალას და ფლობს. ბუნებრივია კონფიდენციალურ მასალაში მე გულისხმობ ტესტურ დავალებებს თუ სხვა მონაცემებს, ასე ვთქვათ. 2012 წელს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეს ჩვენი ასე ვთქვათ მონაცემები, მათ შორის დავალებათა ბანკი განთავსებულიყო განათლების სამინისტროს სერვერზე. Არსებობს ესეთი ასე ვთქვათ საჯარო სამართლის იურიდიული პირი დღესაც განათლების სამინისტროს ქოლგის ქვეშ ემისის სახელწოდებით. Sadat, განათლების სისტემის, ასე ვთქვათ, მთლიანად სისტემის ელექტრონული ბაზები ინახება და ჩვენს მოდით ვთქვათ, გულახდილად გვაიძულეს აი ეს ყველაფერი დაგვედო აი ამ სერვერზე. Ადრე როგორ ხდებოდა ჩვენ, როდესაც დაუშვათ საგამოცდო პროცესის განმავლობაში, როდესაც კონკრეტული პროვაიდერი ყავდა, აი ჩვენ დავალებათა ბანკს ავტვირთავდით ამ კონკრეტულ სერვერზე და პროცესის დასრულებისთანავე ხსნიდით. აი ეს მონაცემები და დავალებათა ბანკი ეხლა არის განათლების და მეცნიერების სამინისტროში. Da, იყო ძალიან სერიოზული მცდელობა იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ქონოდათ შესაძლებლობა ბანკთან წვდომის. Razet, რა თქმა უნდა, მე მაშინ უწევდი კატეგორიულ წინააღმდეგობას, იმიტომ რომ განათლების მინისტრს არც არავის, არავითარი საქმე არ აქვს საგამოცდო დავალებებთან, მაგრამ ბუნებრივია, არანაირი გარანტია არ არსებობს იმისა, რომ დაუშვათ ჩვენი წამოსვლის შემდეგ ეს ისევ იქ არის, ასე ვთქვათ, დავალებათა ბანკი, ძველი დავალებათა ბანკი და არავის გარანტია არ აქვს იმისა, რომ დავალებათა ბანკი, ასე ვთქვათ, გახსნილი არ არის. Ასე რომ ჩვენ გვიწევს თავიდან ყველაფერი ამის გაკეთება, ამიტომაც ვახსენე, გარკვეული დრო გჭირდება იმისათვის, რომ სერიოზულად მოვემზადოთ და არა დაუშვათ უცფა, ნაუცფატებად რაღაცა გავაკეთოთ, ეს ერთი.
da meoreț, ჩვენ unda გამოგვეცხადებინა, ჩვენ წარმოვიდგინეთ ერთი წუთით ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში მე-11 კლასელებისთვის, რომ არის ახლა თქვენ გელით გამოცდები ჩასაბარებლად. Ეს მათთვის იქნებოდა ძალიან დიდი სტრესი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად არაფერს არ ელოდებოდნენ. ნებათა ღელვა იყო მე-12 კლასელებში, რა იქნება მაისის ბოლოს. Ასე რომ ამასაც რა თქმა უნდა გაუწიეთ ანგარიში. Თუმცა მე-11 კლასელებს ნამდვილად თავაზობთ ესეთ სერვის, შეუძლიათ დაუშვათ შემოდგომაზე ჩააბარონ ერთი წლის შემდეგ, შემოდგომაზე ჩააბარონ 4 საგანი, რომლის სწავლაც დაასრულეს მე-11 კლასში და მაისის ბოლოს გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, მარტივი კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტირებით აუცილებლად. ორჯერ გაწეული ხარჯი ვის გამოსდის? რატო გამოსდის? აქ ხარჯები ალგორითმი არანაირ ხარჯებ, აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ არის ხარჯებთან. აქ არის საუბარი იმაზე, რომ გჭირდება სკოლაში კომპიუტერული ოთახი, რომელიც ისედაც მოწყობილია, მოდით ესე ვთქვათ. Ну, видео თვალის სისტემაც არის იქ დამონტაჟებული, ჩვენი მხრიდან 4 გამოცდის შემთხვევაშიც და 8 გამოცდის შემთხვევაშიც გვჭირდება მეთვალყურეები, რომელსაც ასე ვთქვათ სკოლებში ვაგზავნიდით. Ეს მეთვალყურე 4 დღის განმავლობაში შემოდგომაზე მოემსახურება ასე ვთქვათ სკოლებს და შემდეგ 4 გამოცდის განმავლობაში მაისის ბოლოს. ასე რომ არანაირი პრობლემა. უნებრივია, მათ ექნება შესაძლებლობა გაიმეორონ ეს გამოცდა. Ეს უკვე მოგახსენეთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე სამი სავალდებულო გამოცდა. ეს გახლავთ ზოგადი უნარები, ქართული ენა და ლიტერატურა და ეს უკვე ვთქვით და კიდევ გავიმეორებ. ქართული ენა და ლიტერატურა და უცხო ენა. ეს არის სამი სავალდებულო გამოცდა. Მაინც ჩააბარებენ და რატომ ჩააბარებენ, მაინც მოდით შევხედოთ რა. გამოცდა გამოსაშვები გამოცდების სახით არის სასერტიფიკაციო ტიპის და ის ამოწმებს მინიმალურ სტანდარტს, რაც არ არის არანაირად საკმარის იმისთვის, რომ უმაღლეს სასწავლებელში აბიტურიენტმა გააგრძელოს სწავლა. აქედან გამომდინარე, ექნება ორჯერ ქართული ენა და ლიტერატურა ჩასაბარებელი, მაგრამ მან თუ გადაწყვიტა სწავლა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებელში, მას აქვს მოლოდინი და ემზადება იმისათვის, რომ ქართულ ენასა და ლიტერატურაში ერთიანი ეროვნული გამოცდების, ასე ვთქვათ, გამოცდა ჩააბაროს, ხო, ქართულ ენასა და ლიტერატურაში. მისთვის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს გამოსაშვებ გამოცდებზე ქართული ენის და ლიტერატურის ჩაბარება, უფრო მეტიც, მისთვის ერთგვარი რეპეტიციასავით იქნება. ასე რომ ორჯერ ხომ არ უწევს მომზადება გამოცდისათვის. კი ბატონო. Surat, draime dahmarebas tu miigeben skolebi, rodesat tavat chaibareben cels gamotsdas tu ar aris katolitsin. Ara, surat aranai dahmarebas ar miigeben, ise vimeureb. Modit vtkvat 2011 tslamde rogor khteboda mosavlebis shefaseba. Skola iqebda tviton gadatsqvetilebas, iqo rigi skolebis ar romelis atarebda gamotsdas, rigi skolebis ar romelis aratarebda da tsliuri nishnit azlebda atestats da nu svada svana erat iqebden gadatsqvetilebas. Ekhla ubralod rekomendatsias vazlebt rom am 8 saganshi, am 8 savaldebulo saganshi ჩაატარეთ გამოცდა. ოღონდ თქვენ თვითონვე გადაწყვეტთ, ახლა საკონტროლო წერებს რო ატარებენ სკოლები, რამე ფინანსურ დახმარებას იღებენ? თუ გადაწყვეტეს, რომ წერითი გამოცდა ჩაატარონ, ხო? ჩვეულებრივი, აი სასკოლო წერა წარმოვიდგინოთ, ყავთ 3-12 კლასი სკოლაში. შეუძლიათ სასკოლო წერა ჩაატარონ, ხო? რასაც რიგ შემთხვევებში აკეთებენ კიდევაც სკოლები და არის გარკვეული რაოდენობა სკოლების, რომელთაც აქვთ ესეთი რეჟიმი. კლასიდან კლასში გადასაყვან გამოცდებს ატარებენ, გამოსაშვები გამოცდების სახით რაღაცა გამოცდებს, სასკოლო წერებს ატარებენ, საკონტროლო წერებს ატარებენ. ამისთვის ფინანსურ დახმარებას, დამატებით ფინანსურ დახმარებას, რა თქმა უნდა, სკოლა არ იღებს. თუმცა ისე ვიმეორებ, აქ სკოლის გადასაწყვეტი ეს იქნება წერითი გამოცდა, ეს იქნება ზეპირი გამოცდა, ეს იქნება გასაუბრება, თუ ეს იქნება ჩათვლა. ამ ფორმატზე თვითონ სკოლა იღებს გადაწყვეტილებას. სწავლას არ აგრძელებენ, იმიტომ რომ არსებული სასწავლო გეგმით მე-11 კლასში სრულდება ქიმიის, ფიზიკის, ბიოლოგიის და გეოგრაფიის სწავლა. სრულდება და საათები ამისთვის გამოყოფილი არ არის მე-12 კლასში. აქვთ მხოლოდ და მხოლოდ ეგრეთ წოდებული აბიტურის საათი. რას გულისხმობს აბიტურის საათი? კვირაში ერთხელ სიტყვაზე ვამბობ, ქიმიაში
დამატებითი გაკვეთილი აქვს, იმეორებენ მას, აქვთ იმეორებენ განვლილ მასალას და ემზადებიან გამოცდებისთვის, მოდით ესე ვთქვათ. Am შემთხვევაში abituri საათი არ იქნება სავალდებულო მოსწავლისთვის, მაგრამ მაგალითად მე ჩავაბარე ქიმიის გამოცდა, რატომ უნდა დავესწრო abituri საათს? Ერთადერთი მიზეზი იქნება თუ დავესწრები abituri საათს ის, რომ დაუშვათ უმაღლეს სასწავლებელში მინდა ისეთ ფაკულტეტზე ჩაბარება, სადაც ქიმია სავალდებულო და მე მაქვს შესაძლებლობა სკოლა დამეხმაროს ამ თვალსაზრისით და ის ერთი საათი დაუშვათ დამატებით ქიმიაზე ვიარო. Თუმცა ისე ვიმეორებ, მე 12 კლასში ამ 4 საგანს აღარ სწავლობ. Არსებული სასწავლო გეგმით. Მადლობა. დიდი მადლობა.